საქართველოს განვითარების პოზიტიური დინამიკა ასახულია და დასტურდება მსოფლიოს ავტორიტეტული ორგანიზაციების საერთაშორისო რეიტინგებით და პარამეტრებით. მიუხედავად იმისა, მოკლედ გადავრჩიეთ ცოტა კი გადაუხვია ავტორიტარულისკენ, მაგრამ გაასწორა და მაგრათორდ გადარჩენილები. მგონი გადავრჩით, არ ვიცი ჯერ კიდე რა მოხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში Deep State-ზე და გლობალური ომის პარტიაზე რო არ დაიწყო იქას ლაპარაკი და თავი არ მოგჭრა, უკვე კარგია. როგორც ჩანს, ეგ ტერმინოლოგია მაინც შიდა მოხმარების საგნად რჩება და აქ უფრო ჭრის, იქ ვერ ჭრის. ხო და დანარჩენი, რავი, უარეს ველოდი. იქ ცოტა ოკუპაციაც ახსენა, რუსეთ-უკრაინის ომი ახსენა. ეხლა ყველაფერი სიმართლე რო იყოს, რაც ილაპარაკა, რაღა მოკლავდა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში უარეს ველოდი და გონი გადავრჩით. თქვენ რას ფიქრობთ?